მოგესალმებით გოგა TV-ზე. მიუხედავად იმისა, რომ ეკრანებზე წლების წინ გამოჩნდა და ახლა მხოლოდ აქტიური სოციალურ ქსელებშია, შორენა ბეგაშვილის სახელი და გვარის საზოგადოებაში ინტერესს ყოველთვის იწვევს. Მას შემდეგ, რაც შორენა ცნობილი გახდა, მისი სასიყვარულო ურთიერთობებიც ტაბლოიდების მთავარი თემა იყო. ქმარი, რომელმაც უღალატა, ბაგრატიონების ოჯახის წევრი, რომელთანაც დააშორეს. შემდეგ იყო კვლავ ქმარი, რომელსაც სკანდალურად დაშორდა და განქორწინების მოწმობა სოციალურ ქსელში გამოაქვეყნა. ბოლოს კი ერთ-ერთი კანონიერი ქურდი, რომელზეც შორენა ამბობდა, რომ ცხოვრების მთავარი სიყვარული იპოვა, თუმცა მოგვიანებით გავრცელდა ჭორები, რომ წყვილი ერთმანეთს დაშორდა. მას შემდეგ შორენამ პირობა დადო, რომ მის ურთიერთობებს აღარასდროს გაასაჯაროვებდა. ბოლო დროს კვლავ ვრცელდება ჭორები, რომ მსახიობი შეყვარებულია, თუმცა ამჯერად მისი რჩეულის ვინაობა არავინ იცის. როგორც ცნობილია, შორენა საყვარელ მამაკაცთან ერთად მოგზაურობს, ამჯერად წყვილი ჩეხეთის საკურორტო ქალაქ კარლო ვივარიში იმყოფება და ულამაზეს ფოტოებს გვიზიარებს შორენა. მადლობა ყურადღებისათვის, გააზიარეთ ვიდეო და დაელოდეთ სიახლეებს გოგა TV-ზე.